მოგესალმებით, მე გახლავართ აკერის ახალგაზრდული იდეის წარმომადგენელი ქეთევან თავდგირიძე. ავიღებ გორის ახალგაზრდული იდეის წარმომადგენელი სანია კოფაშვილის გამოწვევას და ვერთვები ვიდეო კამპანიაში, არჩი ჯანსაღი პროდუქცია იყავით ჯანმრთელი. პროექტის არსიდან გამომდინარე მინდა შემოგთავაზოთ რამოდენიმე რჩევა, რომლის გათვალისწინებაც ვიმედოვნებთ, რომ დაგეხმარებათ. პირველი რაც მინდა რომ გირჩევთ არის ის, რომ პროდუქციის შეძენისას ნუ გაითვალისწინებთ მხოლოდ და მხოლოდ პროდუქციის გარეგან ვიზუალს, არამედ აუცილებლად გაითვალისწინებთ პროდუქციის ეტიკეტის სურათს, ვინაიდან და რადგანაც პროდუქციის ეტიკეტზე დატანილია ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, როგორიცაა მისი შემცველობა, დანამატები, შესაძლოა ეს დანამატები თქვენი ორგანიზმისათვის გამაღიზიანებელი აღმოჩნდეს, ამიტომაც ამის გათვალისწინება თქვენ დაგეხმარებათ. გარდა ამისა, ვარგისიანობის მიუხედავად შეიძლება პროდუქცია იყოს არაჯანსაღი, თუნდაც შენახვის პირობების გამო. ამიტომ გირჩევთ, რომ გაითვალისწინოთ პროდუქციის შენახვის პირობები, რა ფაქტორებს უნდა აკმაყოფილებდეს, თუნდაც მისი შეძენისას ან შემდგომ გამოყენებისას როგორ უნდა შეინახოთ. ვიმედოვნებთ, რომ ჩემი რჩევები დაგეხმარებათ. ეხლა კი მინდა ბოლნისის ახალგაზრდული იდეის წარმომადგენელი ნიკა კოდიაშვილი გამოვიწვიო ამ ვიდეო კამპანიაში. ვიმედოვნებ, რომ მის რჩევებს ძალიან მალე მოისმენთ და ისიც ისევე გამოგადგებათ, როგორც სხვა ახალგაზრდული იდეის წარმომადგენელთა რჩევები. ძალიან დიდი მადლობა გორის ახალგაზრდულ იდეას ასეთი აქტიური წამოწყებისათვის და ვისურვებ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს გამოადგება ეს რჩევები. მადლობთ.